რაშემ თხოვაში შეიძლება შეუწყდეს მოქალაქის სახელმწიფო სოციალური დახმარება. განსაზღვრული წესის თანახმად სახელმწიფო თავშესაფარში მცხოვრები მოქალაქე შემწეობის გარეშე ავტომატურად რჩება. დახმარება უწყდება ოჯახს იმ შემთხვევაშიც, თუ კი საცხოვრებელ ადგილს შეიცვლის ან მას ერთ-ერთი წევრი გამოეყოფა. სწორედ აღნიშნული გარემოების გამო დარჩა შემწეობის გარეშე 73 წლის კატო გელაშვილი სამ შვილთან და ერთ შვილიშვილთან ერთად, რას თავაზობს სახელმწიფო თავშესაფრის გარეშე დარჩენილ მოქალაქეს. თამილა ზოიძე არკვევდა. 73 წლის კატო გელაშვილი სამ შვილთან და ერთ შვილიშვილთან ერთად უკვე 10 წელია საცხოვრებლის გარეშეა. ხუთსულიანი ოჯახი წლების განმავლობაში სოციალურ შემწეობას იღებდა და ამ საშუალებით გაუსაძლეს პირობებში. ნაქირავე ბინაში ცხოვრებას ახერხებდა. ოჯახს ოქტომბრის თვეში შემწეობა შეუწყდა. სოციალურად დაუცველი ქალბატონი კი ოჯახის წევრებთან ერთად ღია ცის ქვეშ დარჩა. კატო გელაშვილი სახელმწიფოს დახმარებას თხოვს. სოციალურ დახმარებას კი ვიღებდი. ეხლა გამიუკდა, ეხლა ამ თვეში რა. ამ თვეში უნდა მიმეღო. ოზეერჩი და მიმეღო და არ მიმიღია. ჩემი მეგრობი მეგობრის სახში ვიმყოფები. მეგობრის შვილი არის ესე და შევეცოდე მომიყვანეს წამოდი ჩვენთან, ერთი რამდენიმე დღე იყავიო. რაღაცა საშუალება გამომინახო, რომ დაბაკმაყოფილონ ორი ოთახი მაიც მომწონ. სოციალურად დაუცველთა ბაზაში კატო გელაშვილი ჯერ კიდევ ირიცხება და მისი სარეიტინგო ფულა 38000 შეადგენს. ბათუმის სოციალური მომსახურების ცენტრში მოქალაქისთვის შემწეობის შეჩერების მიზეზად ოჯახის წევრების საცხოვრებლის შეცვლას ასახელებენ. როგორც ცენტრის დირექტორის მოადგილე ამბობს, გელაშვილი შვილთაშვილები ბორჯომის რაიონ საჯარო სკოლაში იმყოფებიან აღრიცხვაზე და დახმარებას ბათუმში ვერ მიიღებენ. ტარიელ ბერიძის თქმით, პრობლემაა ისიც, რომ ოჯახს მუდმივი საცხოვრებელი არ გააჩნია, რადგან თავშესაფრის გარეშე დარჩენილ მოქალაქეებზე სააგენტო შემწეობას არ გასცემს. საარსებო შემწეობა შეუჩერდა იმის გამო, რომ მისი შვილიშვილები სწავლობენ სხვა რაიონში. როდესაც ოჯახი შეიცვლის მისამართს, ვალდებული არის ერთი თვის ვადაში გვაცნობოს მისამართის ცვლილების შესახებ. თავშესაფრის გარეშე დარჩენილ თავის მოქალაქეს ვერაფრით ეხმარება ბათუმის მერია. ერთადერთი, რაც ადგილობრივ თვითმმართველობას შეუძლია, ისაა, რომ ოჯახ სოციალური პროგრამის ფარგლებში ერთჯერადი მატერიალური დახმარება მისცეს. მერიაში აცხადებენ, რომ იაფიან სოციალური სახლის მშენებლობის შემთხვევაში ოჯახი ფართით დაკმაყოფილდება, თუმცა როდის დაიწყება პროექტის განხორციელება და რამდენხანს მოუწევთ ლოდინი თავშესაფრის გარეშე მყოფ მოქალაქეებს, მერიაში პასუხი არ აქვთ. იმ შემთხვევაში თუ იქნება განხორციელებული პროგრამები, რომლებიც არის დღესდღეობით პროექტის სახით, იაფის სახლის ან სოციალური სახლის მშენებლობის პროგრამის ფარგლებში, იქნება განხილული, რა თქმა უნდა, პირადად ქალბატონი კატო გელაშვილის განცხადება. სხვა ალტერნატიული საშუალება იმისათვის, რომ დაკმაყოფილდეს კატო გელაშვილის საცხოვრებელ ფართით, ამჟამად არ არის. მერიის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის მონაცემებით ბათუმში თავშესაფარს 1700 მოქალაქე ითხოვს.